მოგესალმებით ბადრი და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა მოვისმინო თქვენი აზრით, ვიდრე სხვა დანარჩენ თემებზე ვისაუბრებთ, იმაზე რა განცხადებაც გააკეთა ვივამედმა. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგრჩათ ამასთან დაკავშირებით? რას ნიშნავს ეს განცხადება? აი როგორ აღიქვით ის? რას უმზადებენ სააკაშვილს? მადლობა მოწვევისთვის. მე პირველი შთაბეჭდილება როგორც მე გადმომცეს ეს განცხადება, ესეთი დატოვა, რომ ხედავს ვივამედი, რომ პაციენტის მდგომარეობა უარესდება და პრაქტიკულად ხელები დაიბანა მის მდგომარეობაზე და პასუხისგებლობაზე უარი თქვა. რაც შემი აზრით ძალიან ცუდა წარმოაჩენს მედიკოსებს, ვინც ამ განცხადების უკან არიან. ამიტომ მე ესეთი შთაბეჭდილება დამრჩა ვივამედის განცხადებიდან. უმეტესობას და უმრავლესობას ასეთი შთაბეჭდილება დარჩათ, რა თქმა უნდა, შთაბეჭდილება განსხვავებული იქნება ხელისუფლების პროპაგანდისტულ არხებზე, იმიტომ რომ ისინი ამ საფუძველს დიდი ხანია უკვე ამზადებენ და არ ვიცი, სავარაუდოდ სააკაშვილს ციხეში გადაიყვანენ, რაც სავალალო იქნება, როგორც მედიკოსები ამბობენ მთელი ამ ხნის განმავლობაში, ძალიან საპატივსაცემო ექიმები თუ საქართველოში და თუ უცხოეთში მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე, არც პოლონელ ექიმებს უშვებენ მასთან. მოკლედ ეს ძალიან ისეთი თემა გახდა ხელისუფლებისთვის, რომელსაც მე ვიგებ აქ არის, ეს არის ეხლა ცალსახად ჰუმანიტარული სახის პრობლემა, როდესაც ადამიანის მდგომარეობა უარესდება. და ვინ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტები? ეს ხუმრობით საქართველოში ქართული ოცნების მაგივრად იღებს ერთი კაცი გადაწყვეტილებას, ჩრდილოვანი მართველი. ეხლა როგორც ჩანს, ის არ არის დარწმუნებული იმაში, რომ ამ ადამიანის მდგომარეობა არის უკიდურესად ძიმე. და ჩემი აზრით ძალიან დიდი რისკია ამას დაკავშირებით. არის პრეზიდენტს ამ გადაწყვეტილების მიღების ბერკეტი და შესაძლებლობა? მე ამ შემთხვევაში ფიქრობ, რომ პრეზიდენტის შესაძლებელია პრეზიდენტმა რაღაც დაწყვეტილება მიიღოს, რომელიც გაშეკნიდა ფანჯერას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ საუბარია ჰუმანიტარულ, ჩვენ უნდა შეხედოთ ჰუმანიტარული კუთხით ამ თემას, რომ ადამიანის მდგომარეობა ყოველდღიურად უარესდება. ეხლა უკვე კლინიკა, სადაც ის კონალობას გადის, ამბობს, რომ ჩვენ პასუხისგებლობას ვიხსნით მის მდგომარეობაზე, ეს ნიშნავს, მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. ეხლა აქ ვინც დააგვიანებს გადაწყვეტილებას, იღებს პასუხისგებლობას ყველა შესაძლო უმძიმე შედეგზე. და ყველას დაეკისრება ეს პასუხისგებლობა, ცხადია? რა თქმა უნდა, ცხადია. ბადრი, მე მინდა ვისაუბროთ სხვა თემებზეც აუცილებლად და თქვენი აზრი მოვისმინო. მე მაინტერესებს თქვენ როგორ უყურებთ, აი 7-8 მარტის აქციების შემდეგ როგორი უნდა იყოს პოლიტიკური დღისწესრიგი ოპოზიციის და თქვენ ლელო როგორ ხედავთ ამ დღისწესრიგს, იმიტომ რომ მერე გადავალ აუცილებლად მარგველაშვილის იმაზე, გეგმაზე, რომელზეც მამუკას განცხადების ნაწილიც წავიდა. იცით, მე მგონი ძალიან კარგი გაკვეთილები მოგცა ამ მოვლენებმა და გვაჩვენა, რომ როდესაც ემთხვევა პოლიტიკოსების განცხადებები ძალისხმევა საზოგადოების მოთხოვნას, მაშინ შედეგი დგება. და როდესაც ის ერთმანეთთან აცდენილია, მაშინ შედეგს ვერ ვიღებთ. რა არის აცდენილი? ამ შემთხვევაში ადრე როგორც ჩანს, ის მცდელობები ოპოზიციურ პარტიების გარკვეული მოწოდებების ირგვლივ გაერთიანება, როგორც ჩანს, არ იყო საზოგადოებისთვის მთავარი პრიორიტეტი და ის ვერ პოულობდა გამოძახილ საზოგადოებაში და შესაბამისად ვერ ხდებოდა განგრძობადობა პროტესტის, ხო? ან იქნება არ იყოს სწორად მიწოდებული, არ გამორიცხავთ ამას. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას შენ რაც იგებს და მე კიდევ ერთხელ ყველა ერთად ნახეთ, რომ საზოგადოება აბსოლუტურად ადეკვატურად აღიქვამს საფრთხეებს, როდესაც ეს საფრთხე არის. იმასაც კარგად აფასებს, როდესაც ოპოზიციური პარტიები იბრძვიან თავგანწირულად ამ საფრთხის არიდებისთვის და ესეც იყო სწორედ, ხო, წინ უძღოდა ამ მოვლენებს, ამ მანიფესტაციებს წინ უძღოდა პარლამენტში ევროპული პროევროპული დეპუტაციის პარლამენტის წევრების თავგანწირული ბრძოლა, იგივე ლელოს წარმომადგენლების. ეს თავგანწირული ბრძოლა ბოლოს დასრულდა იმით და სრულდება იმით, რასაც დღეს ვუყურეთ პარლამენტში, რაც ხდებოდა. როგორია პასუხი? სამარცხვინო ეს ყველაფერი. ოცნების პასუხი. უკვე მუშტიკი ზეროდან. ესეთი სამარცხვინო პარლამენტი ჩვენ ქვეყანას არ ყოლია დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან სამწუხაროდ პირველ უზენაეს საბჭო ძალისმიერ მეთოდებით დაამხეს და იმის შემდგომ მე ვერ ვიხსენებ.
არ იყო საუკეთესო შემადგენლობის პარლამენტები ნამდვილად, მაგრამ ესეთი სამარცხენო პარლამენტი არ ყოლია ქვეყანას, როგორც დღეს ხავს. ამას ცალსახად მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ამ მოვლენებმა გვაჩვენა, ეს არის სწორედ ის, საიდანაც ჩვენ დასკვნები უნდა გავაკეთოთ, რომ ეხლა დაკვეთა საზოგადოების არის ევროპული დღესასრიგი. ეხლა საზოგადოება სურს, რომ ყველა პოლიტიკოსი იყოს კონცენტრირებული იმაზე, რომ ქვეყანამ შანსი არ დაკარგოს. არ არის საზოგადოების დაკვეთა და არის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით. აი ხა ვისაუბრებთ მაგაზე, მაგრამ არის თუ არა საზოგადოების დაკვეთა და მოახდინა თუ არა ამ მოვლენებზე გარკვეულწილად გავლენა იმან, რომ აი ყველა იყო ერთიანი იმ თემასთან დაკავშირებით, რუსულ კანონთან, აი ეგრეთ წოდებულ აგენტების კანონთან დაკავშირებით. აი ოპოზიცია იყო ერთიანი, ისინი ერთად იბრძოდნენ, ვინც შიგნით არის პარლამენტში, შიგნით ვინც გარეთ არის გარეთ, მედია იყო რა თქმა უნდა ძალიან აქტიურად ჩართული, რაც ევალება მას მედიას, რომ მიაწოდოს საზოგადოებას ინფორმაცია ამომწურავად ამ თემაზე, და არასამთავრობო ორგანიზაციები, მოკლედ აი ამ ერთიანობა, ეს თვლით რომ ეს არ არის ის ფაქტორი, რამაც ასევე გარკვეულწილად შედეგი გამოიღო და ერთიანობა სწორედ ამას უსვამ ხას, რომ ეს ერთიანობა მიღწეული იქნა იმის გამო, რომ საზოგადოებისთვის მთავარი იდეა დღეს, მთავარი პოლიტიკური იდეა, რომელიც აერთიანებს ყველას, ეს არის ქვეყნის ევროპულ ოჯახში დაბრუნება. და როდესაც მედია, ოპოზიციური პარტიები, სამოქალაქო სექტორი, ყველანი ვიყავით ამ იდეის იგლუ გაერთიანებული, რომ რუსული კანონი, რომის მიღებასაც აპირებდა ქართულის მიერ პირველ მოსმენით მიიღო, აკარგინებდა ქვეყანას ევროპულ პერსპექტივას და ქართული ოცნება პარავდა ქართულ ხალხს იმას, რისთვისაც ამდენი თაობა იბრძოდა. როდესაც ეს იქნა გაცნობიერებული საზოგადოებამ უკვე ყოველგვარი მოწოდების გარეშე, საზოგადოებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ წინ აღდგომოდა ქართული ოცნების ამ მავნებლობას და მზაკრულ გეგმას. შესაბამისად მოხდა გაერთიანება საზოგადოების, სამოქალაქო სექტორის, პოლიტიკური სპექტრის, მედიის, და ამან მოიტანა ის შედეგი, რომ რუსული შეტევა იქნა მოგერებული და გადავარჩინეთ ყველა მეთად ევროპული პერსპექტივა. აი ხა თქვენ საუბრობთ ევროპულ პერსპექტივაზე. ამ ხელისუფლების პირობებში რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ, რომ 12 პუნქტი, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ შესრულდეს და იმისთვის, რომ მისი შესრულების შემთხვევაში ხდება, ქვეყანა მხოლოდ იღებს ამ კანდიდატის სტატუსს. რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ აი ამ 12 პუნქტის შესრულება ქართული ოცნების პირობებში და ხელში? აი გავიხსენოთ დეოლიგარქიზაციის კანონი, რომელიც ასევე კანონპროექტი, რომელიც დეოლიგარქიზაცია, რომელიც არის 12 პუნქტის ნაწილი, რომელზეც უმწვავესი დასკვნა იყო ვენეციის კომისიისგან და რომელზეც მართალია მეორე მოსმენით მათ ისევ დააბრუნეს მეორე მოსმენაზე ეს კანონი, რომ ისევ მუხლობრივად განიხილონ, მაგრამ ცვლილებებს რას შეიტანენ, როდესაც ხმამაღლა ამბობს ირაკლი კობახიძე, რომ კეზერაშვილი ააგერ ოლიგარქი და პარალელურად ფორმულასთან ბრძოლას ემთხვევა აი ეს ყველაფერი. ანუ შანს რაში ხედავთ? მოდით ესე გავმიჩნოთ საკითხები. არის ბადრი, არა, უნდა გავმიჩნოთ საკითხები. ის, რომ ქართული უცნობი არის ანტიევროპული რუსული ტიპის პოლიტიკური ძალა, ეს ყველა დაინახა უკვე ნათლად. ბრძოლებს რუსული ძალა ევროპეიზაციისთვის. ამ ძალის ამოცანა არ ყოფილა ის, რომ საქართველო სწრაფად დაბრუნდეს ევროპულ ოჯახში და მოხდეს ქვეყნის ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. არც ყოფილა მანამდე და არც ახლა არ არის ეს ამოცანა, ხო? მაგრამ ჩვენი საზოგადოება გვეუბნება, რომ თქვენ ვისაც პრიორიტეტად მიგაჩნიათ ქვეყნის ევროპულ იდეად მიგაჩნიათ ევროკავშირში ქვეყნის დაბრუნება, იმისათვის რომ ქვეყანა იყოს უსაფრთხო, იმისათვის რომ ქვეყანამ შეინარჩუნოს თავისი იდენტობა, ქვეყანამ შეინარჩუნოს თავისი სუვერენიტეტი, ვისაც თქვენ ეს მიგაჩნიათ, გააკეთეთ ყველაფერი და ჩვენ ხარს დაგიჭერთ იმისათვის, რომ ქვეყანამ არ გაუშვას ხელიდან კანდიდატის სტატუსის მიღების შესაძლებლობა წლის ბოლოს. გააკეთეთ ყველაფერში რა იგულისხმება? იგულისხმება ჩვენი საქმიანობა პარლამენტის შიგნით, საქმიანობა პარლამენტის გარეთ. ერთი რეკომენდაცია მაინც ამ ხნის განმავლობაში ქართულმა ოცნებამ 12 პუნქტთან დაკავშირებით, იქ ჩამოთვლილ პუნქტებთან დაკავშირებით ოპოზიციის გაითვალისწინა?
დღემდე არ გაითვალისწინა ისევე როგორც რუსული კანონის გამოტანა არ უნდა. გაითვალისწინებს აცი? ისევე როგორც ჩვენ საზოგადოებას უნდა ვაჩვენოთ რა არის გამოსავალი და საზოგადოებამ უნდა უზრუნოს იგივე წნეხი, რის წნეხი ის გამოც გამოტანილი იქნა რუსული კანონი ქართული ოცნების მიერ. ანუ საზოგადოებამ დაინახა, რომ მისი წნეხის პირობებში შესაძლებელია ქართული ოცნება აიძულო გადადგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც არ დააზიანებს ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას და ეს ნაბიჯი ხო იძულებით ხო შესაბამისად როდესაც საზოგადოება ჩვენ გთხოვს რომ თქვენ გააკეთეთ რაც თქვენ გევალებათ პოლიტიკურ პარტიებს ხო და ჩვენ უზრუნველყოფთ წნეხს ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ თუ ეს არ მოიტან შედეგს ამას გთხოვენ და ასე კი დასკვნა გამოიტანეთ ეს ამას გთხოვდნენ იმ სამი დღის განმავლობაში ამას გთხოვდნენ რა თქმა უნდა ეს იყო ცალსახად მოწოდება რომ ოპოზიციურ პარტიებს გაეგზელებინათ ძალისხმევა და თქვენ ნახეთ ხო მე მგონი ეს ნაცვლად იყო ნათქვამი და ყველა გამოსვლელი და ეს გამოსვლელები იყვნენ სწორედ საზოგადოების წევრები ისინი ამბობდნენ ჩვენთვის თავარი არის ევროპული ოჯახი პერსპექტივა და ევროკავშირის წევრობის ეს არის ამას ამბობენ წინააღმდეგ და ევროკავშირის უნდა გადავთარგმნოთ ეს უნდა გადავთარგმნოთ ანუ თქვენ ეს ასე გადათარგმნით იმიტომ რომ მოწოდებები ისმოდა წადით რუსებო წადით ესეც მესმოდა რა თქმა უნდა ესეთებიც ისმოდა მაგრამ მე მგონი თუ ნახავთ გამოსვლელებს უმეტესობა დიდი უმრავლესობა 90% კონცენტრირებული იყო ქვეყნის მიერ ევროკავშირის წევრობისგანაც მიღებაზე. მე მინდა რომ ეხა დავაზუსტოთ. ეს ამიტომ შესაბამისად ჩვენთვის ეს არის ის დაკვეთა, რომელსაც საზოგადოება გვაძლევს. შესაბამისად ვალდებული ვართ ვიმოქმედოთ საზოგადოების დღის წესი რიგა გამომდინარე და დაკვეთიდან გამომდინარე, რომელიც ძალიან ნათლად ჩანს. ყველაფერი ეხა მინდა რომ დავაზუსტოთ რამდენიმე საკითხი და აი უფრო ნათლად დავანახოთ თქვენ როგორ უყურებთ ამას ყველაფერს. ანუ 12 პუნქტის შესრულებაზე დავიწყოთ პირველიდან მეორედან, როდესაც არც პირველს შეასრულებს, არც მეორეს, არც მესამეს, თვითონ მათგანზე უნდა იყოს წვავე რეაქცია თუ 12-ვეს რო არ შეასრულებს ქართული ოცნება, მერე საბოლოო უარს რო გვეტყვიან, მერე უნდა იყოს წვავე რეაქცია. ეს უარი თუ გვითხრეს ეს, მამდენიმე თვეში უნდა მოხდეს. მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ წლის ბოლოს არის საბოლოო ადა, ხო? ჩვენ ვლაპარაკობთ რამდენიმე თვეზე. ამ თვეების გამოლობა ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ. პარლამენტის შიგნით, პარლამენტის გარეთ მაქსიმალურად უნდა არ დავიშიროთ ძალისხმევა ზეწოლის და ამას გავაგზელებთ. თუ ქართულ ოცნებამ არც ერთი რეკომენდაცია არ გაითვალისწინა, რომელიც შემდეგ უნდა იყოს პროტესტი. ეს უკვე იქნება უარყოფითი დასკვნა, იქნება უარყოფითი დასკვნა, საზოგადოება ადეკვატურ რეაგირებას მოახდენს და მე ვისაუბრებ იმაზე, თუ რა იქნება უკვე საზოგადოების ახალი დაკვეთა. კი, ოღონდ ამავე დროს თქვენ ამბობთ იმას, ეხლაც ამბობდით იმას, რომ რა თქმა უნდა ოცნება ამას ყველაფერს არ გააკეთებს, იმიტომ რომ ის არ არიან მოწოდებული იმისთვის, რომ ქვეყანა მიიღოს ეს სტატუსი და ზოგადად იყოს ევროპულიო. მაგრამ ერთი უკვე ნახეთ, ერთი შედეგი ხომ ნახეთ უკვე, როდესაც საზოგადოებამ აიძულა რუსული კანონის გამოტანა. ხომ აიძულა. შესაბამისად, ეხლა ეს წნეხი უნდა გავაგრძელოთ. კიდევ ერთხელ, არავის ილუზია არ აქვს ქართულ ოცნების ბუნებას დაკავშირებით. აქ ილუზიები უკვე დიდი ხანია გაფანტულია ყველა, ხო? მაგრამ ჩვენი ამორჩეული გვეუბნება, რომ გააგრძელეთ ძალისხმევა. იქნებ ამ ძალისხმევის შედეგი მოიღოთ. გამოიტანოს ჩვენ საზოგადოება და ვფიქრობთ რომ საზოგადოება ძალიან ეხლა გვინდა სწორედ ამას ხაზი გავუსვა რომ ჩვენი ინიციატივა ამას დაკავშირებით სწორედ რომ შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო ოღონდ ეს საკოორდინაციო საბჭო უნდა იყოს სწორედ იმისთვის შექმნილი რომ ამ დარჩენილ რამდენიმე თვეში სანამ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები უნდა იყოს ეს საკოორდინაციო საბჭო მანამ სანამ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები შეიკრიბებიან ამ საკოორდინაციო საბჭომ სწორედ უზრუნველყოს ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის მონიტორინგი მთელი პროცესის ამავდროულად შინაარსობრივადაც იმოქმედოს პარლამენტის შიგნით ვინც იქნება წარმოდგენილი პარლამენტიდან ამ საბჭოში ვინ არის საკოორდინაციო საბჭო და ვერ ხვდები და ვინ უნდა იყოს ეს მაინტერესებს თქვენი აზრით ამ საბჭოში იმიტომ რომ ეს ერთიანობა როდესაც რაღაც საფრთხე დგება და როდესაც რაღაც არ კეთდება ისედაც იღებს არ იყოს საკოორდინაციო საბჭო მაგრამ ძალიან კარგად გაიგეს რუსული კანონი რა საფრთხეს წარმოადგენს და ამ ქვეყნისთვის მე აბსოლუტურად არ ვიზიარებ ამ ხედვას რომ საკოორდინაციო საბჭო და ერთიანობის ჩვენება არ არის საჭირო ეს არის აუცილებელი ამ ერთიანობას იქნება საბჭოში თქვენი შეხედვით. ამიტომ ერთიანობას გულისხმობ სამოქალაქო სექტორი, საზოგადოების ცნობილი სახეები და პრო დასავლური პარტიები.
ეს ერთიანობა გიორგი მარგველაშვილის თითქმის სხვა მოცანისთვის სხვადასხვა მოცანებზე საუბრობ სხვადასხვა მოცანებზე საუბრობ ჩვენ საუბრობ საკოორდინაციო საბჭოზე რომელიც უნდა უზრუნველყოს ექსაუბარია სამოქალაქო სექტორზე და საზოგადოების ცნობის სახეებზე რომელიც უნდა უზრუნველყოს ამ პროცესის მონიტორინგი იგულისხმება დღეიდან მანამ სანამ გადაწყვეტილებას მიიღებენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები ამ პერიოდში უზრუნველყოს პროცესის მონიტორინგი შეასრულოს ხიდის როლი საზოგადოებასთან სწორად მოახდინოს ინფორმირება საზოგადოების თუ რაც ნიშნავს ამათი რეკომენდაციის შესრულება ეს ერთიანობა არის აუცილებელი ვინც ამ ერთიანობას დაწყებული გაქვთ ამაზე მუშაობა უკვე გავხმართ საჭო ჩვენ მოახერხეთ ერთი უნიკალური პრეზენტაცია ამ საჭო უნიკალური რამ მოახერხეთ როდესაც პრო დასავლური ოპოზიციური პარტიები და სამოქალაქო სექტორი შევთანხმდით ყველა რეკომენდაციასთან დაკავშირებით თუ რა იქნებოდა ადეკვატური შეთავაზება კი ადეკვატური პასუხი ევროკავშირის რეკომენდაციებზე ეს ერთიანობა იგივე ჩვენ ევროპელმა მეგობრებმა ევროპარლამენტმა მოგვიწოდეს ესეთი ერთობის შექმნისკენ იმიტომ რომ ეს ერთიანობა სწორედ საზოგადოებასაც აძლევს ძალიან კარგ მაგალითს რომ განსხვავებული პოლიტიკური პარტიები განსხვავებულები იქნებით აბსოლუტურად მაგრამ გაერთიანებული ევროპული იდეით აბსოლუტურად გეთანხმებით ეს არის მნიშვნელოვანი ეს ერთობა იყოს სწორედ განსხვავებას ვერ ვხედავთ ხო ბადრი ანუ მთავარი მიზანია ანუ საბოლოოდ რიგარეში არჩევნები არის ის რასაც თქვენ არეთანხმებით იმიტომ რომ თითქმის იგივეა რასაც ამბობდა მე ვთქვი მიზანი ამ საბჭოსი არის მონიტორინგი და ეს მიზანი უნდა შეიქმნას სწორედ იმ ნიშნულოვან გადაწყვეტილებასთან მიმართებაში, რასაც ქვია ქვეყნისთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. სხვა ამოცანისთვის ეს საკოორდინაციო საბჭო არ იქმნება. და იმიტომ რომ სამოქალაქო სექტორი პოლიტიკური მოთხოვნების ირგვლივ არ გაერთიანდება პოლიტიკურ პარტიებთან და სწორიც არის. აქ საუბარია ქვეყნისთვის სტატუსის მინიჭებაზე. ანუ თქვენთვლით რომ პირველი მოთხოვნა და მარგველაშვილს თქვათ შორის ეს არ უთქვამს რომ ბრიგარეში არჩევნები უნდა იყოს ახლა ამ წუთში პირველივე მოთხოვნაო მე რასაც ვუსმენდი ის ამბობს ასეთ რამეს რომ თავისთავად ეს პროცესი ისედაც მივა რიგარეში არჩევნები და რასაფრთხეს წარმოადგენს აი ამ რიგარეში არჩევნების რაღაც ასე დაკიდება მოთხოვნა ხოვნად ყოველგვარი თარიღის გარეშე ამ ამაში რასაფრთხეს ხედავთ და უშვათ თქვენ ეს კითხვა დასვა მან და მე მაინტერესებს ყველა პოლიტიკოს რა თქმა უნდა გიორგი მარგველაშვილს რომ ძალიან დიდ პატივს შემდა არ უჩვენ ურთიერთობა ამ აქვს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია რომ საჯაროდ მიწევს ამ თემაზე მის განცხადებას და პასუხის გაცემა მაგრამ მეგური მოგიწევთ მაინც შეხვედრით რომ ერთი ჩვენ აკონი ამაზე საუბარი უბრალოდ მინდა ხაზი გავუსვა რომ თავარი არის რა რა იდეის ირგვლივ ხდება ახლა შეჯერება საზოგადოების და სამოქალაქო სექტორის და პოლიტიკური პარტიების და ასე შემდეგ ხო რა იდეის ირგვლივ არა ვადამდელი არჩევნების იდეის ირგვლივ ხდება შეჯერება და შეჯერდა ადამიანები საბოლოო მიზანი ხო მაინც ეს იქნება საბოლოო მიზანი არის ქვეყნის შესრულდა ეცით რა საბოლოო მიზანი არის ის რომ ქვეყანამ რჩევლება სწრაფად მიიღოს კანდიდატის სტატუსი ეს არის მიზანი ამ ერთობის ამ ერთობის მიზანი ვერ იქნება მხოლოდ ერთი რამ. მიზანი არის ევროპულ ოჯახში ქვეყნის დაბრუნება და ახლა გავსალველი გოქ ეს მნიშვნელოვანი ეტაპი. ეს ეტაპი არის სწორედ დარჩენილი პერიოდი მანამ სადამ ევროკავშირი იმჟელებს საქართველოს სტატუსის მინიჭებას. რა შეიძლება ვადამდელ არჩევნებს ეს არ არის ამ მომენტისთვის გამაერთიანებელი არც საზოგადოების, არც სამოქალაქო სექტორის და არც პოლიტიკური პარტიების. ის რაც თქვენ ძანეთ რომ ამ ერთობას რა მნიშვნელობა აქვს მაინც გამოვიდა საზოგადოება მე არ ვიზიარებ ამას რომ საზოგადოება დაინახარო სამოქალაქო სექტორი სწორედ პოლიტიკური პარტიები მე თქვი რომ საკოორდინაციო საბჭოს გარეშეც გამოვიდა და ჩვენ მე მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენ მაშინ მოვასწარით და შევქმნით საკოორდინაციო საბჭოს გავსი ერთობა და ვიკრიბებოდით ამაზე ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ერთობა შემადგენლობით აპირებთ რომ ეს გააგრძელოთ თუ იგივე შემადგენლობა იქნება ძალიან მოხარული ვიქნები ახლა მიმდინარეობს კონსულტაციები რიგ წარმომადგენელთა და სამოქალაქო სექტორის ასევე პოლიტიკურ პარტიებს ცნობილი ამ იდეის შესახებ ასევე ჩვენ გვაქვს მუდმივი კონტაქტი ევროპარლამენტის წევრებთან, იმიტომ რომ ისინი მხარს უჭერენ ესეთი ერთობის შექმნას. ასე რომ ეს არის პროცესი, რომელ რიცხვში მოხდება საინვესტიციო ჯგუფის გამოცხადება ძნელი ამის თქმა, იმიტომ რომ დამოკიდებულია როგორ წარმოადგენთ წავა ეს საკონსულტაციო პროცესი. მე ფიქრობ, რომ ეს დიდი ხანი ამან არ უნდა დაიჭიროს, მაგრამ თავი რა არის? ერთობის ჩვენება ჩვენი ევროპელი მეგობრებისთვისაც, დანარჩენი მსოფლიოსთვისაც არის უკიდურესად მნიშვნელოვანი.
ამ იდეის ირგვლივ ერთობის ჩვენება, რომ ჩვენ შეგვიძლია განსხვავები გვერდზე გადავდოთ და ვიზრუნოთ იმაზე, რაც ახლა წარმოადგენს ქვეყნის და საზოგადოების მთავარ ამოცანას, ხო? შემდგომში თუ კი და სამწუხაროდ ქართული ოსმალეთის პირობებში ალბათობა იმის, რომ ჩვენ ვერ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, არის ძალიან მაღალი, მაგრამ ჩვენ ეს ეტაპობრივად უნდა ვიაროთ რა. ჩვენ უნდა ვნახოთ ერთ კითხვას ვსვავ სულ და მაკითხვაზე მინდა პასუხი მივიღო, რომ როდესაც თქვენთვის ნათელი გახდება, როდესაც ამოწურავთ აი ამ მეთოდებს, რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით, ზეწოლას, მცდელობას 12 პუნქტის მიღებასთან, შესრულებასთან დაკავშირებით, მას შემდეგაც ბადამდელი არჩევნები არასწორ მოთხოვნათ მიგაჩნიათ? მარჩევნები 2024 წელს უნდა იყოს. მე მგონია, რომ თქვენ არასწორი, კიდე ხო, სიტყვა არასწორი მოთხოვნა არ შეეფერება ჩემი აზრით, უბრალოდ შემცველ მოთხოვნა. არა, უბრალოდ ესე ვთქვა, რომ ეს მოთხოვნა არ მიგვაჩნია სწორად ამ კონკრეტულ მომენტში, როდესაც საზოგადოება გაერთიანებული ევროპული იდეის ირგვლივ. არ მიგვაჩნია სწორად ამ მოთხოვნის წინ წამოწევა. თორემ თავისთავად ჩვენ ზადვართ. ჩვენ მზადვართ ნებისმიერ ჩარჩოებში მონაწილეობის მისაღებად, მაგრამ მიგვაჩნია, რომ ამ იდეის წინ წამოწევა იქნება გამოყენებული ქართული ოსნების მიერ იმისათვის, რომ საზოგადოებას უთხრას, რომ თითქოს ოპოზიცია წინააღმდეგია ქვეყანა მიიღოს ევროკავშირის წევრის კანდიდატის სტატუსი. მოუსმინეთ პაპუაშვილის ყოველდღიურ გამოსვლებს. სამწუხაროდ მიწევს თელას უსმენ. თელი მათი გამოსვლები ეძღვნება იმას, რომ შეხედეთ ოპოზიციას. მას არ უნდა, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ამისთვის იყენებს ყველა პროპაგანდისტულ არხს. ხო, თავის მართლების რეჟიმში არ უნდა იყოს. ამიტომ არ უნდა იყოს თავის მართლების რეჟიმში. სწორედ ამიტომ უნდა შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო, რომელიც ეტყვის ჩვენ საზოგადოებას, რომ ეს არის გასაკეთებელი. ეხლა ამაზე ვიზრუნოთ, რომ ვაიძულოთ, თუ რამის იძულება შეიძლება, ვაიძულოთ, რომ დარჩენილი პერიოდი გამოვიყენოთ ეფექტურად. სწორედ ამ შემთხვევაში არ ჩადგება არავინ თავდაცვით პოზიციაში, თუ კი ჩვენ გამაერთიანებელ იდეაზე ვიმსჯელებთ. გამაერთიანებელი იდეა არის ევროპული იდეა. ბადამდელი არჩევნების იდეას არეწინააღმდეგებით. ამ ეტაპზე მიგაჩნიათ ის არა გამაერთიანებელი იდეა. როგორ შეიძლება, როგორ შეიძლება, რომ არ გინდოდეს საჩერება სწრაფად შეიცვალოს ქართული ოსნება, მაგრამ ეხლა ეს არ არის ის იდეა, რომელიც საზოგადოებას აერთიანებს. მადლობა. აქედან გამომდინარე, არ უჭერთ ხარს ამ იდეის ირგვლივ გაერთიანების მოწოდებას და უჭერთ ხარს ევროპული იდეის ირგვლივ გაერთიანების. გასაგებია ყველაფერი, მადლობა დიდი ამომწურავი პასუხებისთვის, გემშვიდობებით.